მოგესალმებით, მე ვარ ტატო ხუნდაძე, კავკასიური სახლის თანამშრომელი. გრძელდება ჩვენი გადაცემების ციკლი. დღეს ჩვენი სტუმარია პოლიტოლოგი ბაქარ ბერეკაშვილი. ის ასევე არის საქართველოს სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრი. დღეს ჩვენი გადაცემის თემაა მემარცხენე იდეოლოგია და პრაქტიკა საქართველოში. გადავალ მე ბაქართან შეკითხვით. პირველი შეკითხვა შეეხება მემარცხენე იდეების ისტორია საქართველოში. როგორც ვიცით, საბჭოთა კავშირმა ფაქტიურად მოახდინა მემარცხენე იდეოლოგიის ფალსიფიკაცია ზოგადად აი ამ რეგიონში. და მაინტერესებს, თუ არსებობდა იგივე საბჭოთა კავშირის პერიოდში ისეთი ინტელექტუალები, რომელთაც ჰქონდათ სწორი ხედვა, თუ რა იყო მემარცხენეობა ამ შესახებ რასი ვეტყვი. მოგესალმებით. პირველი სწავლისა, რადგანაც ვთქვათ მემარცხენეობის, მემარცხენე იდეოლოგიას და პრაქტიკას როგორც საქართველოში საუბარი, რაღაცა ისტორიული, ასე ვთქვათ, ექსკურსიც რო გავაკეთოთ, საჭირო არის, ხო? სანამ გადავიდოდეთ, ვთქვათ, იგივე რა იყო საბჭოთა კავშირი და რა იყო პრობლემა საბჭოთა დისკურსსა და მემარცხენე იდეოლოგიას ამ ორ ფენომენს შორის. საქართველოსთვის მემარცხენე იდეოლოგია და თქვენ პრაქტიკა მნიშვნელოვანი იმდენად რამდენადაც საქართველო იყო პირველი ქვეყანა, სადაც სოციალ-დემოკრატები მოვიდნენ ხელისუფლებაში და ეს იყო 1918 წელს. ჩვენთვის მემარცხენე მოძრაობა და სოციალ-დემოკრატიული მოძრაობა არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ახლომდგომი იდეოლოგია საქართველოსთვის, ქართული გამოცდილებისთვის, ან ავიც ქართული საზოგადოებისთვის. ის რომ 1918-20 წლებში საქართველოში იყო სოციალ-დემოკრატიული მთავრობა, ეს მიანიშნებს არამხოლოდ იმაზე, რომ ჩვენ ვიყავით პირველი მემარცხენე, პირველი ქვეყანა, სადაც მოვიდა მემარცხენე ხელისუფლება, არამედ მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენში ძალიან ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი იყო ის იდეები ზუსტად და ის ღირებულებები და ის ფასეულობები, რომელსაც ფლობდა მემარცხენე იდეოლოგია მეოცე საუკუნის დასაწყისში. და ზუსტად ის საქართველოს საზოგადოებისთვის აი ესეთი იდეები იყო, ასე ვთქვათ, მისაღები და ეს ტკისდებოდა იმით, რომ ქართველმა ხალხმა აირჩი 1918-20 წლის მთავრობა, ასევე მიანიშნეს პოლიტიკური კულტურის მაღალ დონეს იმ დროისაც საქართველოში, ანუ მოქალაქეების ჩართვას პოლიტიკურ პროცესში. და 1918-20 წლის მთავრობა, როგორც მემარცხენე მთავრობა, ასევე ღირებულია იმ გაგებით, რომ ის იყო ალბათ ყველაზე ახლოს ხალხთან. თვითონ შეგაწყვეტინე, თვითონ ამ მთავრობის არჩევას ჰქონდა რაღაცა ის სხვა ისტორიული წანამძღვრებებიც, ხო? მაგალითად იყო მოძრაობები, მაგალითად გურიაში 1905 წელს. მემარცხენე მოძრაობები ძირითადად 1918 წლამდე იყო უფრო მეტად იატაქვეშა მოძრაობები, ან იატაქვეშა თუ არა გარკვეული სალონური ტიპის შეხვედრებით გამოირჩეოდა, ან მემარცხენე იდეები როგორც ასეთი პოლიტიკურ პრაქტიკაში არ ხორციელდებოდა, ხორციელდებოდა გარკვეული ინტელექტუალურ სივრცეში, დელიბერაციულ სივრცეში, სხვამს ჯელობის და განხილვების დონეზე. და უკვე პოლიტიკურ პრაქტიკაში, პოლიტიკურ სივრცეში და პოლიტიკურ რეალობაში მემარცხენე იდეების განხორციელება დაკავშირებული 1918-21 წლებთან, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჩვენ ვიცით, რომ 1921 წელს საქართველომ დაკარგა დამოუკიდებლობა და შესაბამისად დაკარგა პერსპექტივები საქართველოში ევროპული ტიპის მემარცხენე პოლიტიკის კეთების, ასე ვთქვათ. ეხლა რა მოხდა შემდეგ, ხო? შემდეგ მოხდა ის, რომ ეს იყო საბჭოთა კავშირი. სამცხოვრებ ჩვენში საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანს, ძალიან ბევრი ადამიანი აკავშირებს ერთმანეთთან მემარცხენე იდეოლოგიას და საბჭოთა კავშირს. სინამდვილეში საბჭოთა კავშირი შინაარსობრივად ძალიან სერიოზული პრობლემები ჰქონდა მემარცხენე იდეოლოგიასთან და უფრო მეტიც, წინააღმდეგობრივაც კი იყო განწყობილი მემარცხენე იდეოლოგიის მიმართ. მაგალითად, იგივე მარქსისტული დოქტრინის და მარქსისტული ჰიპოთეზის მიხედვით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პირობა საზოგადოებაში არის ის, რომ არ არსებობს გაბატონებული ფენა. ანუ ესე იგი, კალკული ჰეგემონური ან დომინანტური კლასი. სინამდვილეში რაც მოხდა, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დროს იყო ის, რომ ცარისტული არისტოკრატია, ანუ რა ვიცი, ცარისტული კაპიტალისტური საზოგადოება ჩაანაცვლა პარტიულმა ნომენკლატურამ, რომელმაც აიღო ჰეგემონური კლასის ფუნქცია. ესე იგი უკლასო საზოგადოება, რომელიც მარქსისტული ჰიპოთეზისთვის არის უმთავრესი ამოსავალი წერტილი საბჭოთა კავშირისთვის, არ იყო თავარი მიზანი პირიქით საბჭოთა კავშირმა შექმნა კლასობრივი საზოგადოება, კლასობრივი სტრუქტურაცია ისევ აქტუალური თემა იყო საბჭოთა კავშირში და ამ ფაქტორიდან გამომდინარე უპირველეს ჰიპოთეზას მარქსიზმის და მემარცხენე იდეოლოგიის ფუნდამენტურ
იდეას უკლასო საზოგადოებას დაუპირისპირდა თვითონ საბჭოთა კავშირი. ეს ასევე გამოიწვია იმ ბიუროკრატიული და ტექნოკრატიული ტიპის აპარატის შექმნა, რომელიც შექმნა საბჭოთა კავშირი. შესაბამისად, საბჭოთა კავშირმა მარქსისტული იდეები და მემარცხენე იდეები გამოიყენა იმ იდეოლოგიის შესაქმნელად, რასაც ჩვენ ვიძახით საბჭოთა იდეოლოგიას. ეხლა საბჭოთა იდეოლოგიას, საბჭოთა იდეოლოგია არის ერთი, მემარცხენე იდეოლოგია არის მეორე. ესე იგი, მემარცხენე იდეოლოგიის გაიგივება საბჭოთა იდეოლოგიასთან არის შეცდომა. იმიტომ რომ არსებობს ფუნდამენტური პრინციპები, რაშიც ერთმანეთთან ერთთან ხვდებოდნენ აი ეს ორი იდეოლოგია, მემარცხენე და საბჭოთა. აქედან გამომდინარე, საბჭოთა კავშირმა, საბჭოთა კავშირი სინამდვილეში იყო მემარცხენე იდეებისადმი მტრულად განწყობილი, მაგრამ ამავდროულად ამ იდეებს უკან ამოფარებული. აი ესე როგორც ხშირად ხდება, ხო ეხლა ჩვენს რეალობაში თანამედროვე სამყაროში ხშირად დემოკრატიის სახელით შესაძლოა ოპერირებდეს ყველაზე არადემოკრატიული ლიდერი, ხო? ან დემოკრატიული რეჟიმით ოპერირებდეს ყველაზე არადემოკრატიული რეჟიმი. ხო, დაახლოებით იგივე ბედი ეწია საბჭოთა კავშირში მემარცხენე იდეოლოგიას, ასე ვთქვათ. ეხლა იყო თუ არა მემარცხენე ძალები იგივე საბჭოთა კავშირის დროს საქართველოში? ეხლა ძალიან გამიჭირდება ვთქვა, რამდენად იყო საქართველოში ავთენტურად მემარცხენე ძალები. ალბათ იყო, უბრალოდ მე ეს ასე ვთქვათ, რა ექსპლიციტურად და ზუსტად ამაზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ზუსტად შემიძლია ვისაუბრო ერთმანეთზე, რომ საბჭოთა კავშირში იმ დროისათვის დისიდენტები ძირითადად რამდენიმე ფენად იყო დაყოფილი. ერთ-ერთ ფენას წარმოადგენდნენ პრინციპში მემარცხენე დისიდენტები, რომლებიც დაუპირისპირდნენ საბჭოთა კავშირს ზუსტად აი იმ იდეებისადმი შეუთავსებლობის გამო, რომელსაც საბჭოთა იდეოლოგია კულტივაციას ახდენდა. მაგალითად, რუსეთში იგივე დისიდენტები იყვნენ, როგორც ლიბერალები, ასევე ნაციონალისტები და იყვნენ მემარცხენე დისიდენტებიც. აი საქართველოში მაგალითად მემარცხენე დისიდენტების დეფიციტი შეიმჩნეოდა. ყოველ შემთხვევაში შესაძლოა იყვნენ მემარცხენე დისიდენტები, როგორც მე ვიცი, იგივე 37 წლამდე, ანუ სტალინის გარდაცვალებამდე იყვნენ მემარცხენე დისიდენტები, რომლებიც წინააღმდეგობას უწევდნენ რაღაცნაირად ინტელექტუალურ წინააღმდეგობას რეჟიმს და რომლებიც ბუნებრივია დისკრიმინირებული იქნა რეჟიმის მიერ, ზოგიერთი დაპატიმრებული, ზოგიერთი დახვრეტილი და ასე შემდეგ. მაგრამ სტალინის შემდეგ მემარცხენე დისიდენტი ფაქტურად საქართველოში არ არსებობს. ან თუ არსებობს, იმდენად მარგინალულად და იზოლირებულად, რომ მისი არსებობის შესახებ ძალიან ცოტა იცის, ან შეიძლება საერთოდ არავინაც არ იცის. განსხვავებით რუსული სივრცესგან, აი რუსეთში მემარცხენე დისიდენტები უფრო მეტად შეინიშნებიან ვიდრე საქართველოში. ამიტომ საქართველოში მე როცა საუბრობ მემარცხენე იდეოლოგიის ისტორიაზე, მე ვიტყვი, რომ ეს მემარცხენე იდეოლოგიის ისტორია პოლიტიკურ პრაქტიკაში მემარცხენე იდეების გატარების ისტორია არის ხოლმე 1918-1921 წლები. 1921 წლიდან 1991 წლამდე საბჭოთა კავშირის არსებობის პერიოდში მე არ ვთვლი, რომ ეს არის საქართველოში მემარცხენე იდეების ისტორია, ან მემარცხენე იდეოლოგიის ისტორია. იმიტომ რომ ვიმეორებ, ის იყო სერიოზულ საბჭოთა იდეოლოგია იყო სერიოზულ წინააღმდეგობაში კონცეპტუალურად შინაარსობრივად. იმიტომ რომ საბჭოთა იდეოლოგია იყო კონცეპტუალურად შინაარსობრივად, თავის მეთოდოლოგიურადაც იყო წინააღმდეგობაში ავთენტურ მემარცხენე იდეებთან. იმ იდეებთან, რომელიც დაიბადა, ასე ვთქვათ, ევროპულ წიაღში. აქედან გამომდინარე, არ ვთვლი, რომ საბჭოთა კავშირის ისტორია არის საქართველოში მემარცხენე პოლიტიკის ისტორია, ასე ვთქვათ. და პირიქით, ეს არის მემარცხენე პოლიტიკის დემონიზაციის ისტორია. მეცილად, ანუ მემარცხენეობა გამოყენებული იქნა როგორც ლეგიტიმაცია, როგორც იდეოლოგიური სტრატა ზუსტად არა მემარცხენე პოლიტიკის გასატარებლად. ამიტომ ჩემს მნიშვნელოვანი არის, როგორც ვთქვათ, იგივე სოციალ-დემოკრატისთვის 1918-21 წლის თავრობა ამხრივ. რა თქმა უნდა, 1918-21 წლის თავრობის ახლა შეფასებაც ცოტა რამდენად განახორციელეს მათ მემარცხენე პოლიტიკა რთულია, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო ჰქონდათ ამისათვის, მაგრამ ინსტიტუციონალურ დონეზე, დოკუმენტების დონეზე, შინაარსის დონეზე ისინი იყვნენ მართლაც აი ავთენტურად მემარცხენე თავრობა. მაინტერესებს აი ბოლო 20 წლის განმავლობაში ან ბოლო 20 წლის ისტორიას, დამოუკიდებლობის ისტორიას საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიას როგორ შეაფასებდი მემარცხენე, ესე ვთქვათ, დისკურსიდან? როგორ შეიძლება შეფასდეს? იმიტომ რომ ფაქტიურად რაც მოხდა მას შემდეგ, რაც დაინგრა საბჭოთა კავშირი, პოსტსაბჭოთა სივრცეში ძირითადად დომინირებს მემარჯვენე იდეოლოგიები. ხო, განსაკუთრებით აი ბოლო 9 წლიან პერიოდს თუ ავიღებთ. ესე იგი, რადგანაც იყო ყალბი წარმოდგენა იმის შესახებ, რომ საბჭოთა კავშირი თითქოს ეს იყო სოციალისტური იდეებით კვებავი, ასე ვთქვათ, წარმონაქმნი, ამ ყალბმა ცნობიერებამ ასევე გადაინაცვლა საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგაც და სოციალიზმი და მემარცხენე თეორია და პრაქტიკა გამოცხადდა როგორც საბჭოთა თეორია და პრაქტიკა და
მოხდა აი ამ იდეების დემონიზაცია. ამ იდეების დემონიზაცია ხდება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უამრავ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. ეს არის პრინციპში დრამატულობა და ტრაგიკულობა ერთის ხრივ, იმიტომ რომ სოციალიზმს და მემარცხენე იდეოლოგიას ვაბრალებთ იმას, რაც არ შეიძლება დავაბრალოთ. ანუ დღეს ჩვენში ვსაუბრობთ მაგალითად რაზე, რომ აი ვთქვათ, აი მემარცხენე იდეები და მემარცხენე თეორიები აღქმული არის ერთის ხრივ, როგორც საბჭოთა თეორია იდეებად, მეორის როგორც ანაქრონისტულად. ანუ თუ ვინმე საუბრობს მაგალითად ისეთ ფუნდამენტურ იდეებზე მემარცხენე იდეოლოგიის, როგორც არის ვთქვათ, აი სოციალური თანასწორობა, სოლიდარობა, სოციალური სამართლიანობა, ეკონომიკური თანასწორობა, თუ ამ იდეებზე საუბრობ, აუცილებლად ხდება ამ დროს მოქალაქის ასოცირება საბჭოთა იდენტობასთან, საბჭოთა დისკურსებთან, საბჭოთა იდეებთან და ითვლება ამავდროულად ის ანაქრონისტად. ეს არის, რა თქმა უნდა, შეცდომა, ეს არის ძალიან სერიოზული შეცდომა, ამგვარი რეფლექსირება, ამგვარი მიდგომები საზოგადოებაში შეიძლება იყოს მიზანმიმართულიც და შეიძლება იყოს სიბრიყვითაც გამოწვეული. საქართველოში ორივე მოქმედებს პრინციპში. ეს არის ერთის ხრივ უცოდინრობიდან გამომდინარე, მეორის ხრივ ეს არის მიზანმიმართული, ასე ვთქვათ, პრაქტიკა. და რას ქვია ეს მიზანმიმართული პრაქტიკა? უბრალოდ 20 წლის განმავლობაში საქართველოში ის პოლიტიკური ელიტები, რომლებიც მართავდნენ ამ ქვეყანას, ამ პოლიტიკური ელიტების შინაარსში არასოდეს არიჯდა ეგალიტარიანიზმის პრინციპი, თანასწორობის პრინციპი. ამ პოლიტიკური ელიტების შინაარსში და ამ პოლიტიკური ელიტებისთვის არასოდეს არ ყოფილა მნიშვნელოვანი ისეთი ცნება, როგორიც არის სოლიდარული საზოგადოების ფორმირება. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ეს ელიტები ბუნებრივია მიზანმიმართულად ახდენდნენ მემარცხენე იდეოლოგიების, მემარცხენე თეორიების დეკონსტრუქციას და ამის მიერთებას, ამის ასე ვთქვათ, მიბმას საბჭოთა წარსულთან. ეს ხდებოდა მიზანმიმართულად და ბუნებრივია თვითონ პოლიტიკურ ელიტებმაც, გარკვეულმა ნაწილმაც ამ 20 წლის განმავლობაში, ვინც მართავდა საქართველოს, თვითონაც იციან ბუნებრივია, რომ ზუსტად ამგვარი მემარცხენე იდეებმა, როგორც არის თანასწორობის, სოლიდარობის და თავისუფლების იდეებმა, შექმნა თანამედროვე ევროპა. თანამედროვე ევროპა ეფუძნება მეტწილად მემარცხენე თეორიასა და პრაქტიკას. ეს ძალიან კარგად იციან, მაგრამ უბრალოდ ევროპული საზოგადოება და ევროპული პოლიტიკური ელიტები უფრო არიან, ასე ვთქვათ, ფოკუსირებული ზუსტად შექმნან იმ გვარის საზოგადოება, რომელიც ხმება დაფუძნებული თანასწორობაზე და სოლიდარობაზე. ქართული პოლიტიკური ელიტები და ქართული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური რეალობა ამ 20 წლის განმავლობაში არ იყო ორიენტირებული ამისკენ. აქედან გამომდინარე ხდებოდა ზუსტად დისკრიმინაცია და სტიგმატიზაცია მემარცხენე იდეების. ეხლა ბუნებრივია ძნელია ამტკიცო, რომ თანასწორობა რთულია, ხო? აქედან გამომდინარე, ისინი როცა საუბრობდნენ, რომ მემარცხენე იდეები არის ცუდი, დემონური. ისინი არ ამბობდნენ, რომ თანასწორობაა ცუდი, ბუნებრივი ამის მტკიცება ცუდია. ისინი უბრალოდ გეუბნებოდნენ მარტივად, რომ აი მემარცხენე იდეები არის ცუდი, იმიტომ რომ ის არის საბჭოთა კავშირი. და სინამდვილეში ამის უკან იდგა ბუნებრივია თანასწორობის იდეის დეკონსტრუქცია. ანუ სინამდვილეში ამ პოლიტიკურ ელიტებს არ, ამ პოლიტიკურ ელიტების ინტერესებში არ შედიოდა მემარცხენე იდეების რეალიზაცია საჯარო სივრცეში, იმიტომ რომ მემარცხენე იდეების რეალიზაცია აუცილებლად გამოიწვევდა საქართველოში, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, შეზღუდვას გარკვეული პოლიტიკური ელიტების, პოლიტიკური ინსტიტუტების, ანუ არ, ესე იგი, თუ იქნებოდა საქართველოში ამ 20 წლის განმავლობაში მემარცხენე პრაქტიკა, მემარცხენე პოლიტიკის კეთების პრაქტიკა, თუ იქნებოდა, არ იქნებოდა ის, რაც დღეს გვაქვს. და ზუსტად აი ამის საწინააღმდეგოდ მუშაობდნენ. ანუ სინამდვილეში როცა საუბრობდნენ პოლიტიკური ელიტები, რომ მემარცხენე იდეები არ მოგწონს, იმიტომ რომ ის არის საბჭოთა, სინამდვილეში ეს კი არ არის ამის მიზეზი, ამის ბაზისი, ამის საფუძველი არის ის, რომ არ მოწონთ, უბრალოდ არ შედიოდა მათ კლასობრივ ინტერესებში, იმ პოლიტიკურ ელიტის კლასობრივ ინტერესებში, რომელიც მართავდა საქართველოს. ეხლა ეს 9-წლიანი პოლიტიკა, რაც შეეხება საქართველოში მემარცხენე პოლიტიკისათვის, ეს იყო ყველაზე, არ ვიცი, ყველაზე ალბათ დრამატული. ანუ 9-წლიანი, 2003-წლიანი, 2012-წლამდე რა რეჟიმიც იყო საქართველოში, განსხვავდებოდა მანამდე შოვანაძის რეჟიმისგან. შოვანაძის რეჟიმი იყო, აი მეცნიერულად თუ შევაფასებთ, უფრო ჰიბრიდული ტიპის რეჟიმი. ჰიბრიდული ტიპის რეჟიმი 2003 წლის შემდეგ კი ჩვენ გადავიდით სხვა ფორმაზე, ასე ვთქვათ, რეჟიმის ფუნქციონირების, და ჩვენ გვქონდა ტიპიური ავტორიტარული რეჟიმი. ეს იყო ნეოლიბერალური ავტოკრატია, რომლის უმთავრესი მიზანიც ასევე წარმოადგენდა, ესე ვიმეორებ, არა როგორც ასეთი მემარცხენე, ასე ვთქვათ, ძალებისათვის ბრძოლა, არამედ უფრო მეტი, მემარცხენე ღირებულებების წინააღმდეგ ბრძოლა.
და ამ 9 წლის განმავლობაში რა თქმა უნდა დრამატული იყო მემარცხენე პოლიტიკისთვის ეს 9 წლიანი ასე ვთქვათ რეჟიმი იქიდან გამომდინარე რომ ამ 9 წლიანმა რეჟიმმა საკუთარი ასე ვთქვათ გავლენის ქვეშ მოაქცია მედია ინსტიტუტები საინფორმაციო ასე ვთქვათ კი განათლების სისტემა საინფორმაციო ველი დავარქვათ ამას საინფორმაციო სივრცე მთლიანად კონტროლდებოდა ამ ასე ვთქვათ ავტორიტარული ელიტების მიერ და ამ დროს ხდებოდა ამ 9 წლიან ეს 9 წლიანი გამოცდილება არის ყველაზე ასე ვთქვათ დისკრიმინაციული მემარცხენე იდეების მიმართ. აი ზუსტად ამ მე ვიტყოდი რომ ამ 9 წლის განმავლობაში მოხდა უამრავი სტერეოტიპების კულტივაცია, უამრავი დამახინჯებული იდეების კულტივაცია მემარცხენე დისკურსის მიმართ. რატომ? იმიტომ რომ ეს ყო ნეოლიბერალური ავტოკრატია, უბრალოდ ისეთივე რეჟიმი, როგორც თავის დროზე იყო ლათინურ ამერიკაში, ეს უხიმორის და აგუსტო პინოჩეტის რეჟიმი. აქედან გამომდინარე, როგორც იმ რეჟიმისათვის მნიშვნელოვანი იყო თანასწორობის იდეის ტრობა, ასე ვთქვათ. იგივე იყო ამ რეჟიმისათვის და გამომდინარე აქედან ამ ნეოლიბერალური ავტოკრატიისათვის საქართველოში საში იყო მემარცხენე ძალის გააქტიურება, იქედან გამომდინარე რომ ეს აუცილებლად ხელ შეუშლიდა მათ ნეოლიბერალურ ექსპერიმენტებს. ამიტომ ძალიან დიდი სერიოზული სახელმწიფო პროპაგანდისტული მანქანა იყო ჩართული ამ მემარცხენე დისკურსების წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველოში და სინამდვილეში ეს ბრძოლა ამოდროულად იყო პრინციპში საქართველოს მოქალაქეთა წინააღმდეგ ბრძოლა. იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეების უმეტესობის განწყობები დამოკიდებულებები ყოველთვის იყო მემარცხენე პრინციპში. აი მაგალითად საქართველოს მოქალაქეებს ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ სახელმწიფო ახდენდეს ხარდაჭერას ისეთი სფეროებით როგორც არის განათლება, ჯანდაცვა, კულტურა. მას როდესაც ამ 9 წლის განმავლობაში ნეოლიბერალური რეჟიმი ახდენდა ხარდაჭერას, არ ვიცი, მილიტარისტული პოლიტიკის ქმნიდა მტრის ხატის იდეას, ანუ საქართველოსში ჩამოყალიბდა 9 წლის განმავლობაში ტიპური კლასობრივი საზოგადოება, ამ კლასობრივი საზოგადოებაში გაბატონდა ეკონომიკური დიდარი ფენა, რომელიც იყო მთლიანად შეზრდილი ამ ნეოლიბერალურ ავტოკრატიულ წრეებთან. აქედან გამომდინარე, ამათი უპირველესი მიზანი იყო ზუსტად ბრძოლა ნებისმიერ იმ იდეის წინამდეგ, რომელიც იყო რაიმე კავშირში მემარცხენე ან მემარცხენე ცენტრისტულ იდეებთან, მაგრამ დამარცხდა პრინციპში ეს ბრძოლა მემარცხენე იდეების წინამდეგ. რა თქმა უნდა, ხა ძალიან რთულია ვისაუბროთ დღეს, ნამდვილად ყავს საქართველოს მემარცხენე ხელისუფლება. რაც შედეგები დაიდო, იმიტომ რომ მოხდა ფაქტობრივად ინტელექტუალიზაცია, ასე ვთქვათ, ამ პერიოდის და ამ მართვის სტილის, ანუ უნივერსიტეტებში კვლავ დომინირებს, ასე ვთქვათ, და კვლავ დომინირებს ეს მემარჯვენე იდეები, ნეოლიბერალური იდეები, ასე ვიტყოდი. და მემარცხენე იდეებზე როცა საუბრობ, ასე ვთქვათ, არ არის მიღებული. მესმის. მაგრამ რა მემარცხენე იდეების როლს, ასე ვთქვათ. აქ არის ერთი რაღაც. აქ არის ერთი რაღაც რა, დამნიშნული რაღაც. იმდენად რამდენადაც წინააღმდეგობას უწევდა 9 წლის განმავლობაში რეჟიმი შესაძლო მემარცხენე პოლიტიკის კეთებას, სხვაჯერის ამდენადვე გააჩინა პერსპექტივები მემარცხენე პოლიტიკის კეთების საქართველოში. ანუ ბოლო დროს იგივე ახალგაზრდების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ინტელექტუალური ნაწილი ახალგაზრდების სიმპათიით არიან განწყობილი მემარცხენე იდეების მიმართ. ანუ რაც უფრო კრძალავს რეჟიმი, გარკვეულ მარტივი ფილოსოფია, ხო, რაც უფრო კრძალავს რეჟიმი რაღაც ღირებულებებს, იმით რომ მეტად აქვს სურვილი ტოლვა საზოგადოების გაეცნოს ამ ღირებულებებს და მიტომიტა შეიძლება გაეზადოს სიმპათიები ამ ღირებულებებისადმი. ამიტომ საქართველოსიც როგორ იყო, მართალი იყო წინააღმდეგობა, სერიოზული პოლიტიკური წინააღმდეგობა, ინტელექტუალური წინააღმდეგობაც ამ მემარცხენე იდეების მიმართ, მაგრამ ამ წინააღმდეგობამ ამდროულად გააჩინა პერსპექტივებიც, იმიტომ რომ ახალგაზრდებმა გარკვეულმა ფენამ საზოგადოების, გარკვეულმა ინტელექტუალურმა ნაწილმაც საზოგადოების დაიწყო სხვანაირად ფიქრი. ზუსტად ამის საწინააღმდეგოდ ფიქრი. და მაგალითად პერსპექტივა რატო ჩანს საქართველოს მემარცხენე პოლიტიკის და მემარცხენე როლის დიდი პერსპექტივა საქართველოში? იმიტომ რომ დღეს საქართველოში საუბარი მემარცხენეობაზე გაცილებით, ასე ვქოთ, უკვე საინტერესოა და გაცილებით პოპულარულია ვიდრე ეს იყო თუნდაც 10-15 წლის წინ. და ეს იყო გამოწვეული არა იმით, რომ საქართველოში ამ 9 წლის განმავლობაში მაგალითად პლურალისტური სივრცე იყო და ხელისუფლებამ ხარც უჭერდა იდეათა მრავალფეროვნებაზე ინტელექტუალურ სივრცეში, არა, იმდენად კრძალავდნენ ასეთ იდეების ასე ვთქვათ რეფლექსირებას, რომ ადამიანები უბრალოდ დაინტერესდნენ. რამდენად ასე ვთქვათ, რამდენად იქცევა ხელისუფლება სწორად, როცა ის საუბრობს, რომ თანასწორობა და ასე ვთქვათ სოლიდარობა არის საბჭოთა ფენომენი. ადამიანები ინტერესდებიან, კითხულობენ, ეცნობიან გარკვეულ ლიტერატურას წყაროს და მიდიან იმას კვანდე, რომ სინამდვილეში მემარცხენე პოლიტიკას არ აქვს საერთო საბჭოთა პოლიტიკას, უფრო მეტად ამას საერთოს თანამედროვე ევროპულ
ცხოვრებასთან, თანამედროვე ევროპულ სოციალურ და პოლიტიკურ პრაქტიკასთან, ასე ვთქვათ, რა. ეხლა რა თქმა უნდა, უნივერსიტეტების თემაზე რო შევეხოთ, კი, დღესაც სტიგმატიზირებულია უნივერსიტეტი ამ გაგებით საქართველოში. უნივერსიტეტები ამ 9 წლის განმავლობაში და შეიძლება ითქვას 20 წლის განმავლობაშიც არ გამოირჩევდნენ აკადემიური თავისუფლებით, განსაკუთრებით სახელმწიფო უნივერსიტეტები, იმიტომ რომ ყოველთვის იყვნენ მართველი ელიტების დაქვემდებარების ქვეშ და არის გარკვეული უნივერსიტეტების იგივე ვთქვათ კერძო უნივერსიტეტები, რომლებიც უშუალოდ ატარებენ კლას კონკრეტულ ნეოლიბერალურ ინტერესებს და ამ დროს აკადემიური თავისუფლების ხარისხი ბუნებრივია იქ არის განულებული. ხო, არის ასეთი რამდენიმე უნივერსიტეტი საქართველოში, რომელსაც არ აქვს ინტერესი აკადემიური თავისუფლების უზრუნველყოფის, მის ინტერესი არის გარკვეული იდეოლოგიის პროპაგანდირების და ეს იდეოლოგია არის ნეოლიბერალური იდეოლოგია. მაგრამ გამოსავალი აქედან რა არის? გამოსავალი არის ის, რომ საქართველოს შეიცვალა სისტემა, შეიცვალა რეჟიმი. საქართველოს აღარ ყავს ნეოლიბერალური ავტორიტარული სისტემა. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ საქართველოში ეხლა საქართველოს ყავს რაღაცა მემარცხენე თავრობა ან მემარცხენე ცენტრისტული თავრობა, მაგრამ ფაქტია, რომ მემარცხენე ცენტრისტული იდეები იწყებს დაბრუნებას, ასე ვთქვათ, პოლიტსაჯარო ცხოვრებაში. და იგივე ვთქვათ, რა ის რომ საქართველოს ყავდა უკიდურესად ფუნდამენტალისტურად მემარჯვენე ხელისუფლება, რომელიც ახორციელებდა სახელმწიფო რეპრესიული აპარატის მეშვეობით ზეწოლას სხვა იდეებზე, ამან უკვე გამოიწვია სხვა იდეების შემოტანა. ანუ ისე თქვა მინდა იცი, რომ ახალი პოლიტიკური ელიტა, რომელიც ახლა მართავს საქართველოს, ვერ იქნება ისეთ როგორც იყო წინა. ვერ იქნება იქედან გამომდინარე, რომ ეს ყო ოპოზიცია, რომელიც მოვიდა ამ ხელისუფლებასთან, წინა ხელისუფლებასთან დაპირისპირებით. წინა ხელისუფლება და დაპირისპირება გულისხმობს ასევე იდეურ დაპირისპირებასაც, ხო? თუმცა ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ მაგალითად მე ეს ჩემი აზრი არის, რომ დღევანდელ მთავრობაშიც გარკვეულ ელიტებს აქვს ძალიან ბევრი სტერეოტიპი, აი ამ ნეოლიბერალური მემკვიდრეობის გამიღებული, ასე ვთქვათ, რა. და ემანსიპირება საბაზრო მენტალიტეტისგან ჯერ კიდევ საჭიროა. მაგრამ პერსპექტივები ჩნდება, ანუ დღეს ჩნდება შესაძლებლობები საქართველოში გაკეთდეს ევროპული ტიპის, ევროპული მოდელის მემარცხენე პრაქტიკა, პოლიტიკური პრაქტიკა. ამის შესაძლებლობები ჩნდება, იმიტომ რომ უბრალოდ ავტორიტარული სისტემა არ აქვს. იმ დროს ამის შესაძლებლობები არ ჩნდებოდა, იმიტომ რომ ავტორიტარული სისტემას აგრეგირებული ჰქონდა ყველანაირი ძალაუფლების რესურსები. დღეს სისტემა აღარ არის ავტორიტარული და აქედან გამომდინარე გახსნილია სივრცე. გაცილებით ნაკლები იქნება ზეწოლა, გაცილებით ნაკლები იქნება სტერეოტიპიზაცია, სტიგმატიზაცია, დისკრიმინაცია. ესე იგი, შეტევა მემარცხენე იდეების მიმართ, რომელიც ხორციელდებოდა ამ 9 წლის განმავლობაში, დღეს ეს შეტევა მოიხსნა. და ეხლა არის ნამდვილი ჭიდილი იდეებს შორის საქართველოში და ამ ჭიდილში ეხლა გაიმარჯვებს თუ არა მემარცხენე იდეები? ეს დამოკიდებულია უკვე მემარცხენეებზე ჩვენზე და არ ვიცი, დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქეები იქნებიან ორიენტირებული მემარცხენე იდეების მიმართ და ბუნებრივია მოქალაქეების ფოკუსი მემარცხენე იდეების მიმართ უნდა გაუჩინოს ასევე მემარცხენე სოციალურმა და პოლიტიკურმა ძალებმა, ასე ვთქვათ, მემარცხენე სოციალურმა და პოლიტიკურმა მოძრაობებმა. ბაქარ, შენ თქვი, რომ დღეს გვაქვს ფაქტიურად პლურალისტური სივრცე საქართველოში და დამოკიდებულია მემარცხენე ძალებზე, თუ რამდენად იქნება ზოგადად მემარცხენე იდეები წარმატებული საქართველოში. შენი აზრით, რატომ ჭირდება დღეს საქართველოს მემარცხენე, ასე ვთქვათ, პოლიტიკური იდეები დღევანდელ საქართველოს? ჩვენ განმანათლებლობა გვასწავლის, რომ გამოცდილების გააზრება არის აუცილებელი. რაციონალურად და პლუს ემპირიული გამოცდილების გააზრება. თუ ჩვენ გავიაზრებთ ამ 20 წლიან გამოცდილებას პოსტსაბჭოთა ნგრევის, პოსტსაბჭოთა სივრცის, ასე ვთქვათ, საქართველოში, ამ 20 წლიანი გამოცდილებით ჩვენ შევხედეთ, რომ ექსტრემისტული მემარჯვენე იდეებმა, საბაზრო მენტალიტეტმა, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის ფეტიშმა, ინდივიდუალიზირებული, უკიდურესად ინდივიდუალიზირებული საზოგადოების პროპაგანდამ საქართველოში არ გაამართლა. ესე იგი, საბაზრო მენტალიტეტის პროპაგანდამ, ინდივიდუალისტური საზოგადოების პროპაგანდამ და მემარჯვენე იდეების დომინაციამ, ჰეგემონიამ საქართველოში მოიტანა რა? მოიტანა კლასობრივი საზოგადოების ფორმირება. რომ მოხდეს პირიქით, თქვა, ახლა ამ შემთხვევაში მოხდეს გაფეთიშება. პირველ რიგში მოიტანა
კლასობრივი საზოგადოების შექმნა, რა დროსაც საზოგადოებაში ჩამოყალიბდა ორი რეალობა, მდიდრების და ღარიბების რეალობა, საზოგადოება გაღატაკდა ქვეყანა, მოხდა ატომიზაცია საზოგადოების, მოქალაქეების აპათიური, საკუთარი სივრცე, საკუთარი პოლიტიკა, საკუთარი საჯარო ცხოვრების მიმართ და ამ გამოცდილება მაჩვენა, რომ ქვეყანა ვერ განვითარდა, ვერც ეკონომიკურად, ვერც პოლიტიკურად, ვერც კულტურული თვალსაზრისით და ანუ ძალიან სერიოზულ ჩიხში და რეგრესში შევიდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ 20 წლიანი გამოცდილებით უკვე შეიძლება შევაფასოთ, რომ ის იდეები, რომელთაც იკვებებოდა საქართველო, არ ვარგა, აღარ მუშაობს, ფუნქციონირებს პირიქით საწინააღმდეგოდ საზოგადოებრივ ინტერესებს. და ეხლა ზუსტად საჭიროა, რომ მემარცხენე იდეების პრაქტიკა, მემარცხენე პოლიტიკის პრაქტიკა შემოვიდეს საქართველოში, იმიტომ რომ ამის საწინააღმდეგოდ შეიძლება მუშაობდეს მხოლოდ მემარცხენე პოლიტიკა. ანუ რისი თქმა უნდა, ცი? აი, თავისუფალმა საბაზრო ეკონომიკამ საქართველო გააღატაკა. ესე იგი, მემარცხენე პოლიტიკა გეუბნება, რომ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა არ არის გამოსავალი, გამოსავალი არის სოციალური საბაზრო ეკონომიკა. აქედან გამომდინარე, მე როცა ვსაუბრობ, რომ მემარცხენე იდეები უნდა შემოვიდეს ქართულ პოლიტიკაში, ამ შემთხვევაში მე კი არ ვსაუბრობ რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის დომინაციაზე, აი მუდმივ ჰეგემონიაზე და რაღაც არ ვიცი დომინანტური ან ჰეგემონური სისტემის ჩამოყალიბებაზე. კი, გულისხმობ, გულისხმობ იმაზე, რომ ესე იგი, ის ალტერნატიული იდეები უნდა შემოვიდეს, ანუ ესე იგი, ალტერნატივა თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის რა არის? სოციალური საბაზრო ეკონომიკა. თავისუფალმა საბაზრო ეკონომიკა ვერ გაამართლა. ეხლა ჩვენ უნდა მივცეთ გზა სოციალურ საბაზრო ეკონომიკას. ვერ გაამართლა ინდივიდუალისტური სოციალური საბაზრო ეკონომიკას. გულისხმობ, რომ სახელმწიფო მაიღოს უფრო მეტი პასუხისმგებლობა საკუთარ მოქალაქეებზე. აქამდე სახელმწიფო იყო მინიმალისტური. სახელმწიფო არ იღებდა პასუხისმგებლობას. საქართველო ცხოვრობდა სოციალური დარვინიზმის პირობებში, ანუ იქ სადაც მხოლოდ დიდარი გადარჩებოდა და ღატაკი იყო განწირული. აი ამ პროცესზე, ამ დროს უბრალოდ სახელმწიფო უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. სახელმწიფო უნდა იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე. ამიტომ მე როცა ვამბობ, რომ საჭიროა დღეს გვჭირდება მემარცხენე პოლიტიკა, გულისხმობ იმას, რომ მე ვამბობ არა იმას, რომ კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ აიღოს მონოპოლია, ასე ვთქვა, ძალაუფლებაზე. არა, გულისხმობ იმას, რომ უნდა, ესე იგი, ალტერნატიული პრაქტიკის დანერგვა უნდა დავწოთ საქართველოში. თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის ალტერნატივა არის სოციალური საბაზრო ეკონომიკა, ინდივიდუალიზირებული საზოგადოების პრაქტიკა არის ალტერნატივა, არის ორგანიზებული სოციალური მოქმედებებისკენ ორიენტირებული საზოგადოება, ეს კონსოლიდირებული საზოგადოება, სოლიდარული საზოგადოება მარტივად რო თქვა, არის ინდივიდუალური საზოგადოების ალტერნატივა. მემარჯვენე იდეების ალტერნატივა არის მემარცხენე იდეები. ანუ ჩვენ ერთი იდეები, ერთი პრაქტიკა შევხედეთ, რომ იყო აბსოლუტურად უარგისი, არ მუშაობდა. ეხლა ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება და გასახანი ამის ალტერნატივა, ალტერნატიულ პრაქტიკებს და ამის ალტერნატიულ იდეებს. და საჭიროა იმდენად, რამდენადაც, რომ საქართველოს უნდა დამთავრდეს ეს დიდი 20-წლიანი ჰეგემონია ამ იდეების და უნდა დაიწყოს ახალი იდეების, ასე ვქოთ, დანერგვა. ეხლა შენ დამისი კითხვა, რამდენად შეიძლება გადაიზარდო საფრთხე, რომ შემდეგ ეს გახდეს, რა ვიცი. მე მაგალითად ერთი რაღაცა არის რა, სოციალური საბაზრო ეკონომიკის პირობებში შეუძლებელია, რომ საზოგადოებამ განიცადოს რეგრესი. შეუძლებელია. რადგანაც შეუძლებელია, რომ სოციალური საბაზრო ეკონომიკის პირობებში და პასუხისმგებლიანი სახელმწიფოს პირობებში სახელმწიფო განიცადოს რეგრესი, აქედან გამომდინარე, არასოდეს არ შეიქმნება საფრთხე ავტორიტარიზმის ჩამოყალიბების საქართველოში. მარტივად ვიტყვი რა. ნეოლიბერალიზმის მემარჯვენე იდეების ჰეგემონიის დროს მემარჯვენე სამხრეთ ამერიკაზე ვიტყვი მალე, მაგრამ მემარჯვენე იდეების ჰეგემონიაზე როცა საუბრობ, მემარჯვენე იდეების ჰეგემონიაზე იმას გულისხმობდა, რომ ადამიანების საზოგადო მოქალაქეები არ იყვნენ, არა, მოქალაქეებს არ აქვთ განათლება რა. განათლების არ ქონა, აი ძველი ბერძნული ფილოსოფიისთვის ამნიშნავენ რაღაცა, ძველი ბერძენი ფილოსოფოსთვის ხო განათლების, გაუნათლებლობიდან მოდის ყველანაირი ბოროტება და გაუნათლებლობიდან მოდის ყველანაირი ტრაგიზმი, დრამა. ხო და აი ზუსტად ეს გაუნათლებლობა ისე ბალიყო, რომ იგივე ამ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პირობებში ვიღაცა ნათლებდა, ვიღაცა არა, ვინ ნათლებდა, ის ვისაც ჰქონდა შესაძლებლობა, ის ვისაც ჰქონდა არ ნათლებდა. სოციალური საბაზრო ეკონომიკის სოლიდარული საზოგადოების პირობებში განათლება ხელმისაწვდომია ყველასთვის, უნიშნელოვანი უფლება და განათლებულ საზოგადოებაში ვერასოდეს ვერ ჩამოყალიბდება ავტორიტარული სისტემა. შეუძლებელია. ეხლა რაც შეეხება ლათინური ამერიკის პრაქტიკას, ლათინურ ამერიკაში თვითონ მემარცხენე ძალები შე შემთხვევაში ყო პოპულისტური. თუმცა არსებობს რაღაცა გამოცდილება ლათინური ამერიკის ქვეყნებიდან, როდესაც მემარცხენე ძალებმა მნიშვნელოვანი როლი შეიტანეს საკუთარ საზოგადოების განვითარებაში და იგივე მაგალითად ლათინურ ამერიკაში კათოლიკური ეკლესიაც კი მემარცხენე სოციალური ძალების ხარდამჭერის იყვნენ. მაგრამ მე როცა საუბრობ მემარცხენე იდეების
პროგრესზე, რო ეს არის პროგრესული იდეები, მე უპირველეს ყოვლისა გულისხმობ თანამედროვე ევროკავშირის ბევრ ქვეყნებს, რომელთა ეკონომიკა ზუსტად ეფუძნება არა თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის, არა ასე ვთქვათ საბაზრო მენტალიტეტს, არამედ ეფუძნება ზუსტად სოლიდარობის, კოოპერირების და ასე ვთქვათ სოციალური სახელმწიფო იდეას. Да, ზუსტად ამას ვამბობ, ჩვენ უნდა მოვახდინოთ ამ ევროპული გამოცდილების გადმოტანა, ოღონ არსებული ქართული რეალობის გათვალისწინებით. ეხლა ევროკავშირის კრიზისი რაც შეეხება, ხო არ არის ეს მანიშნებელის რო ხდება ფაქტიურად? ხო. მე არ ვიცი ხა კონკრეტულად აქ ის რაღაც კრიზისი, რომელზეც საუბარი ევროკავშირთან, რა კრიზისია და ხო, აი მაგალითად კი ბატონო, ეგ ესპანეთში რაც ხდება ამ შემთხვევაში, სხვაჩურის იგივე მძიმე მემკვიდრეობა თავის დროზე სოციალისტური პარტია, საპატრიოს პარტია, პარტია ჯერ კიდევ ესპანელმა მემარჯვენებმა დაუტოვეს, მაგრამ ბუნებრივია, რა თქმა უნდა, გარკვეული შეცდომებს ევროპაში შეიძლება ჩადიოდეს რომელიღაცა პარტია, არ ვიცი, პოლიტიკური ძალა, ანუ ვერაკეთებდეს რაღაცნაირად იმას, რა რისი გაკეთება აუცილებელია. იგივე მაგალითად ბევრ შემთხვევაში ევროპაში რამდენიმე სოციალ-დემოკრატიულმა და სოციალისტურმა პარტიებმა ეკონომიკურ ემანსიპაციას აღარ მიაქციეს ბოლო დროს ყურადღება და გადაიტანეს საკითხი უფრო მეტად სოციოკულტურულ, ასე ვთქვათ, მემარცხენეობაზე და ეს სოციოკულტურულმა მემარცხენეობის, ასე ვთქვათ, პროპაგანდირებამ გამოიწვია რაღაცნაირად ამ ეკონომიკური საკითხის გადაფარვა და ეს შეცდომა იყო ბუნებრივია. მაგრამ ამაზე არ არის ახლა საუბარი. ის კრიზისები, როცა ხდება, ეს კრიზისები შეიძლება იყოს გამოწვეული კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის მიერ შობლის შეცდომით. თორემ თვითონ ის, რასაც ეფუძნება თანამედროვე, აი კეინსიანური ეკონომიკა მაგალითად, ხო, თანამედროვე ევროკავშირის კეინსიანური ეკონომიკა, ან სოციალური საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს, ან სოლიდარული საზოგადოების პრინციპებს, თვითონ ეს პრინციპები კრიზისს არასოდეს არიჭოს. კრიზისი შეიძლება ზუსტად ამ პრინციპებიდან გადახოვამ გამოიწვიოს. და ევროპა ამ ხრივ რავალფეროვანია, ხო, ზოგიერთ პარტია ქედან უხვევს, ზოგიერთი არ უხვევს. ვინც არ უხვევს, ის ნაკლებად შედის, ასე ვთქვათ, კრიზისში, ხო, ის ქვეყანა, რომელსაც ეს პარტია მართავს. დიდი მადლობა, ქარ. იმეც ვიტოვებთ, რომ ის სივრცე, რაც შეიქმნა, თავისუფალი სივრცე, რაც შეიქმნა 1 ოქტომბრის შემდეგ, მისცემს შესაძლებლობას ჯანსაღს ძალებს, მათ შორის მემარცხენე ძალებს, გამოავლინონ თავიანთი შესაძლებლობები და, ასე ვთქვათ, მშვიდობიანად მოახდინონ კოოპერაცია ამ პლურალისტურ სივრცეში.